რაღაც რაღაცები მომწონს საკუთარ თავში. არა ჩვეულებრივი ვარ. ძალიან ბევრი ადამიანია, ვისაც თითო-თითო შეკითხვას დაუსვათ. თუმცა აზრი არ ექნებოდა ამ ყველაფერს. პასუხს ვერ მივიღებთ იმას, რაც მინდა. არა, როგორ ისე მიყვარ ჩემი თავი, რომ სხვებს პატიობ და ჩემ თავს როგორ არ ვაფათი. მომავალში მინდა ბედნიერება. ყველას გვეშინია, რომ რაღაცებს დავკარგავს და დავკარგავთ ყველაზე მნიშვნელოვანს, რაც არის და ამ შიში ვცხოვრობ ყოველდღიურობაში. სხვის უბედურებაზე არასოდეს არ ვიფიქრო, რომ ავაგო ჩემი ბედნიერება. რავი, რა ვიქნებოდი. რაღაცას, იქაც რაღაცას გავახურებდი რაღაცა, ვერ გავჩერდებოდი ერთად, ვიღაც მე ჩემი ამბავი რო იცი, რაღაცას ვისამდი იქაც.